საღამონში დებისა ეთერშია ყოველკვირეული გადაცემა ქართველები ამერიკაში მიკროფონთანაა თამარ ნერგაძე. დღეს ჩვენი რუბრიკის სტუმარია ნიუ-იორკში მცხოვრები ქალბატონი თამუნა ბესელაშვილი. საღამომშვიდობისა თამუნამ, დიდი მადლობა რომ ინტერვიუზე დამთანხდი. საღამომშვიდობისა, მადლობა მინდა მოგიხადოთ გადაცემაში მოწვევისთვის და მოგილოცოთ შობა ახალი წელი საუკეთესო სურვილებით. თამუნა, შენი ადამიანების რიცხვში ხარ, ვისაც შეერთებულ შტატებში გაუმართლა, საკუთარი თავის რეალიზება მოახდინა და ოჯახთან ერთად აპირებს აქ ცხოვრების გაგრძელებას. მე როგორც ვიცი, უახლოეს მომავალში შენი ქალიშვილი ჩამოდის აქ და ამდენი წლის მერე ალბათ გულისფანცალი თელი მასთან შეხვედრას და ცხოვრების გაგრძელებას ამერიკის შეერთებულ შტატებში. რა მოლოდინი გაქვს შენი ქალიშვილის სწავლასთან დაკავშირებით, რა გეგმები გაქვთ, რას აპირებთ მომავალში? რა თქმა უნდა, ველოდები უკვე საკმაოდ დიდი ხანია მის ჩამოსვლას და იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე შევხვდებით ერთმანეთს და ვიცხოვრებთ ერთად. რა თქმა უნდა, დიდი სურვილი მაქვს, რომ გააგრძელო სწავლა აქ, შეერთებულ შტატებში. ალბათ ასეც იქნება, ნუ როგორ არჩევანს გააკეთებს, ეს უკვე მის საქმეა. ამ ეტაპზე შეჯერობით 16 წლის არის და კოლეჯამდე ბევრი აქვს ალბათ გასავლელი და უახლესი გეგმები აი ეს არის, რომ ჩამოვიდეს და დაიწყო სწავლა. შემდეგ შევხედავთ. თამუნა, ჩვენ საქართველოში ბევრი ისეთი ადამიანი გვისმენს, ვისი ოჯახის წევრი, ნათესავი, მეგობარი შეერთებულ შტატებში ცხოვრობს, შენ ცხოვრობ ნიუ-იორკში. რამდენად სამწუხაროც არ უნდა იყოს, ნიუ-იორკში ბევრი ქართველია ისეთი, რომელიც საქართველოდან სიდუხჭირეს გამოექცა, სამსახური იშოვა და საკუთარ ოჯახს სამშობლოში ფინანსურად უზრუნველყოფს. ბრუკლინში ცხოვრებისას შენ ალბათ ასეთ ქართველს ბევრს შეხვდი. რა თქმა უნდა. დაინტერესებს მეც და ალბათ ჩვენ სმენელსაც, რას გვეტყოდი ამ ადამიანების ცხოვრების შესახებ, რამდენად რთულია სამშობლოსგან მოშორებით ჩაკეტილ სივრცეში ცხოვრება, როდესაც ისინი უვლიან მოხუც ქალბატონებს, მოხუც ბებიებს, ბაბუებს, რასთან არის დაკავშირებული, რა ემოციურ დატვირთვასთან და არის თუ არ რეალიზება საკუთარი მსხვერპლ შეწირვის ის, რომ შენ თქვათ საქართველოში ოჯახსი ინახავ და ამით კმაყოფილება გაქვს თუ არა ერთგვარი? ძალიან ძნელი ამაზე საუბარი, ალბათ ყველას თავისებური განცდა აქვს, ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ როდესაც ცხოვრები შენს ქვეყანას, შენს ოჯახს, ახლობლებს და გიწევს აბსოლუტურად უცხო ქვეყანაში ცხოვრება და კეთება იმ საქმის, რომელიც არ არის ალბათ შენი მოწოდება და პროფესია, იმის გამო რომ შეინახო ოჯახი, იმის გამო რომ რაღაცა პრობლემები მოაგვარო და მოუგვარო მათ, ალბათ ძალიან ძნელია, ძალიან ძნელია, რა თქმა უნდა, არის ძალიან ბევრი ქართველი, რომელიც ასე წვალობს, შრომობს, ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი ფსიქოლოგიური დატვირთვაც არის, ალბათ რეალიზაცია საკუთარი თავის ნაკლებად ხდება ამ შემთხვევაში. და საბოლოო ჯამში ყველა ცდილობს გეგმავს, რომ ერთ შენიერ დღეს დაბრუნდეს უკან სახლში. ანუ ადამიანები, რომლებიც ამ მიზნით არიან ჩამოსული, რომ საქართველოში სამშობლოში თავიანთი ოჯახები შეინახონ, ძირითადად ყველა მათგანი საქართველოში დაბრუნებას აპირებს. რა თქმა უნდა, მათი ერთადერთი მიზანი და ოცნება არის, რაც შეიძლება მალე მოიგვარონ გარკვეული პრობლემები და დაბრუნდნენ საკუთარ ქვეყანაში. თუ შეგიძლია გვითხრა, ალბათ ქონია კონტაქტი ასეთ ქართველებთან, როგორია მათი დღის წესრიგი? ძალიან რთული ალბათ, იმიტომ რომ ბევრი მათგანი ალბათ ცხოვრობს იქ, სადაც მუშაობს, ალბათ ნაკლებად უწევთ ურთიერთობა მეგობრებთან, გარესამყაროსთან, გართობაც ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია ეს ყველაფერი, ძალიან უჭირს ყველას ამ კუთხით. და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ და ვიტყვი, რომ ყველა სურვილია ეს, რაც შეიძლება მალე დამთავრდეს და დაბრუნდნენ უკან. რამდენი აქვთ შემოსავალი დაახლოებით, თუ იცით, ამუნა? ალბათ $1000-დან $700-ამდე შეიძლება კვირაში, შეიძლება ზოგი გაცილებით მეტი ან ნაკლებით. ანუ $600-$700 კვირაში. რა თქმა უნდა. თამუნა, რამდენი წელია უკვე ამერიკაში ხარ? ამერიკაში მე7 წელია მცხოვრობ. როგორ ფიქრობ, შენი პირადი გამოცდილებიდან, სხვების დაკვირვებიდან გამომდინარე, რა არის მთავარი სამშობლოსგან მოშორებით მცხოვრები ადამიანისთვის? ძალანების ყოფა, სიყვარული, რა აძლევინებს აქ ქართველს? ალბათ ყველაფერი ეს ერთად საჭიროა და ყოველ შემთხვევაში პირადად მე რაც მაძლევინებ, არის ის, რომ ყავს ბევრი მეგობარი, ისევე როგორც შეძენილი, ასევე ბავშვობის მეგობრები, რომლებთანაც მაქვს მჭიდრო ურთიერთობა, ყოველდღიური კონტაქტი, შეხება
და აი ეს არის რაც მაძლევინებს ალბათ აი აქ ყოფნას ოსიდო ოჯახიდან მოწყვეტილი ეს არის რაც მაწანინებს ალბათ ამ დღეებს წლებს და ასე თუ ისე იმსუბუქებს მდგომარეობას რას ეტყოდი სამშობლოში შენს თანამემამულებს? ეტყოდი რომ არიან ძალიან ბედნიერები იმით, რომ ცხოვრობენ საკუთარ ქვეყანაში, არიან საკუთარი ოჯახების, მეგობრების გვერდით და უსურვებში ეს მუდამასე ყოფილიყო და საუკეთესო სურვილები მათი წარმატებები და წინსვლაც მომდა საკუთარ ქვეყანაში, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა თამუნა, მომავალში შეხვედრამდე წარმატებებს გისურვებ. თქვენ მოისმინეთ ყოველკვირეული რუბრიკა ქართველები ამერიკაში გადაცემას უძღვებოდა თამარ ნერგაძემ.